მესამედი საუკუნეა ბრძოლის ველზე იშვა და დღესაც საბრძოლო მწოფში დგას. გმირი, ლექსი, სიმღერა. ბრძოლებში იშვა და ადამიანთა გულში დაისადგურა. გაისმავით არცა ფიცი მამულიშვილისა, ძახილი გულისა. ჩვენ საფრონტო ჩანთაში სხვა იშვიათ მეომრულ რელიქვიასთან ერთად ინახება ერთი ხელნაწერი. ხელნაწერი, რომელიც დაიწერა მოქმედ არმიაში, ფრონტზე. მას კაპიტან ბუხაიძის საფლავზე წასაწერი ჰქვია. ეს იმ ლექსის დედანია, რომელიც ხალხში ცნობილია კაპიტან ბუხაიძის სახელწოდებით. ამ დედანს, საფრონტო დედანს, ლექსისას, თავისებური ბიოგრაფია გააჩნია, ისე როგორც ადამიანს, მებრძოლ ადამიანს. ამ ლექსს აქვს თავისი დაბადების წელი, თვე, რიცხვი. ის დაიწერა 1942 წლის 4 სექტემბერს პრახვადნაიას რაიონში კაპიტან ბუხაიძის საფლავზე. დაისტამბა იქვე ფრონტზე 8 სექტემბრის ნომერში ქართული 392 დივიზიის გაზეთში წინ გამარჯვებისაკენ. პირველ გვერდზე, ორ სვეტზე ააწყეს მებრძოლმა ასოდანწყობებმა ნიკოლოზ სინცაძემ და ვალერიან კაცარიძემ. ლექსი იშვიათი ჟღერადობის არის. ის სრაფად გავრცელდა მებრძოლთა შორის. ბევრმა ხელით გადასწერა და პარტიულ თუ კონკავშირ ბილეთთან ერთად მარცხენა გულის ჯიბეში ჰქონდა. რამოდენმე დღის შემდეგ ეს ლექსი ჩვენმა გაზეთმა „კომუნისტმა“ გადმოგეშტა მებრძოლთა გაზეთიდან. შემდეგ პოეტმა ვერა ჟვაგინცევამ თარგმნა და გაზეთ „პრავდის“ ფუსლებზე დაისტამბა 1944 წლის 15 მაისის ნომერში. ეს ლექსი დღესაც დიდებულად ჟღერს. ისე იკითხება ინტერესით ახთვანებით, როგორც მაშინ კითხულობდნენ მებრძოლები და შრომელები. ეს ამ ლექსის დიდი პატრიოტული ჟღერადობის, მისი მაღალი პოეტური ქმნილების მაჩვენებელია. მე მხოლოდ ორიოდე ამბავი გავიხსენე, როგორც ამ ბრძოლების მონაწილემ, როგორც ამ ლექსისა და ამ გმირის თავისებურმა მემატიანემ. ყველაზე უკეთ ამ ლექსის შექმნის ამბავს, ამ ლექსის დაბადების ამბავს იტყვის მისი ავტორი, პოეტი აკადემიკოსი ირაკლი აბაშიძე. მე ალბათ უკეთ ვერაფერს მოგახსენებთ, ვიდრე ჩემმა ძვირფასმა მეგობარმა პეტრე შამათავამ მოგახსენათ იმ ძველი ამბების, 30 წლის წინანდელი ამბების, კავკასიის ფრონტის იმ ნაწილის, სადაც ჩვენი ქართული დივიზია მოძრაობდა ნამდვილმა მემატიანემ. კაპიტანი ბუხაიძე. ახლა ეს კაცი ბევრს ლეგენდა გონია. პოეტის მიერ შექმნილი ლეგენდა. კაპიტანი ბუხაიძე მართლაც დიდებული მებრძოლი ვაჟკაცი იყო. მას ქალიშვილი დარჩა, დარეჯანი, რომელმაც სწორედ ახლა შემოდგომაზე გასულ წელს
ხარისხი დაიცვა ჩვენი ზოოლოგიის ინსტიტუტში, აკადემიის ზოოლოგიის ინსტიტუტში. ამბობ, 10 წლის წინ გავათხოვეთ კიდეც ჩვენ დარეჯანი. ქალიშვილი ყავს შვენიერი. ესე იგი ამ ლეგენდას თავის თავმოვლობა ყავს. კაპიტანი ბუხაიძე მე გავიცანი ქალაქ ცხინვალში. გორში შეიქმნა ქართული დივიზია. ეს ის ერთი დივიზიათაგანი იყო, რომლებიც ახლად შეიქმნა ომის დროს. ომამდე საქართველოში ორი დივიზია გახვდათ. ომის დროს 10-მდე გაიზარდა მათი რიცხვი. გორის დივიზიაზე მიმაგრებული ვიყავით. ქართველ მეცნიერთა და მწერალთა ერთი ჯგუფი, რომელშიდაც შევდიოდით. აკადემიკოსები სიმონ ჯანაშია, გიორგი ახვლედიანი, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის მაშინდელი მდივანი, პროპაგანდისა და აგიტაციის დარგში ამხანაგი ილია თავაძე და მე. გორის დივიზიაში დავყავით ერთი თვე და კარგად გავეცარით იქ გორის დივიზიის პირად შემადგენლობას და მათ შორის კაპიტან ბუხაიძეს, რომელიც წარმოგვიდგინეს როგორც ერთ-ერთი მოწინავე მეთაურთაგან. გორის დივიზია ფრონტზე გაიგზავნა 1942 წლის ზაფხულში, როდესაც გერმანიის ჯარები მოადგნენ კავკასიას, აიღეს მოზდოკი და მოქმედებდა იქ კლაისტის სატანკო დივიზია, უძლიერესი დივიზია გერმანიის ჯარებში. ჩვენ ამ დივიზიაში ჩავედით აგვისტოს ბოლო რიცხვებში ფრონტზე, ბაქსანზე, სადაც ის აწარმოებდა უკვე ბრძოლებს. ამ ჩვენ დელეგაციაში ახლა უკვე სხვა შემადგენლობა იყო. იქ გახვდათ პოეტები სიმონ ჩიქოვანი, ალიო მირცხულავა, იგივე თავაძე ცენტრალური კომიტეტიდან და მე ვიყავი. უკვე პირველი ბრძოლები მიღებული ჰქონდა ჩვენს დივიზიას და გაიღო პირველი დიდი მსხვერპლიც. ერთსაფლავთან მივიყვანეს დივიზიის ხელმძღვანელებმა, სადაც დაკრძალული იყო რამოდენიმე ქართველი მებრძოლი და მათ შორის კაპიტანი ბუხაიძეც. ამგვარებმა მთხოვეს, რომ დამეწერა პატარა ლექსი ბუხაიძეზე. დივიზიის ხელმძღვანელებმა ეს იმავე ღამესვე დავწერე ეს ლექსი და დილას ადრე გადაეცა გაზეთის რედაქციას და დაიბეჭდა იმავე დღეს. აი ეს ლექსიც. მე ქართველი ბუხაიძე ბალყარეთის მთებში ვწევარ, რომ შემეძლოს საფლავიდან ძმებო მხრების წამოწევა. მე სიცოცხლეს ხელმეორედ შევწირავდი მშობელ მხარეს, შევწირავდი იმავ მიწას დღეს რომ გულზე დამაყარეს. ვინც დამხედოთ, გადაეცით საქართველოს მთებს და ველებს, რომ მისი ძე, ბუხაიძე, აქავშლეთდი სისხლის მსმელებს, არ უშვებდი დარიალთან გაფთრებულ ყვითელ გველებს, მე საფლავში არავწევარ, აქ დარაჯად დამაყენეს. დავუბარებ ყოველ ქართველს, მისი წმინდა ვალი არის, მოჰკვდეს მაგრამ, მკერდით შეჰკრას, დერბენტი და დარიანი.